თვალება სუფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. მაცხოვარმა თაბორის მთაზე ფერი იცვალა, გაბრწყინდა მისი სახე, გაბრწყინდა მისი სამოსელი, მაგრამ ეს მისი გარეგნული ბრწყინვალება იყო განსახიერება მისი შინაგანი ბუნებისა. თუ ის აი ამ ადამიანური ბუნების ქვეშ მალავდა აი ამ თავის ღვთაებრივ საწყის, ღვთაებრივ სულს, ეხა თაბორის მთაზე მან გამოავლინა ის რაც არის მისი შინაგანი, რაშიც ცხოვრობს, ეს არის მისი თვალშეუწვდომი ნათელი, ეს არის სახლი ღვთაებისა. ნათელში განისვენებს ღმერთი, ნათელში განისვენებს. იმიტომ რომ ნათელი არის დაკავშირებული სიყვარულთან. და სიყვარული ანათებს მხოლოდ ნათელს. და პირიქით თუ ჩვენ ხედავთ ხშირად შეგვიმჩნევია რომ თუ ადამიანს შინაგან სამყაროში მისი აზრები, მისი ფიქრები დაკავებულია ბოროტით, განკითხვით, დაცემულობით, მიწიერებით, აგრესიით, მიუტევლობით, ის ასხივებს სხვა ენერგიას, არა ნათელს, ის ასხივებს ბნელ ენერგიას. მისი სახეც კი იცვლება სიბნელით. და პირიქით, როგორც ვთქვით, სადაც არის სიყვარული, იქ არის ნათელი. ღმერთი სრული სიყვარულია. ამიტომ ის განისვენებს თვალშეუდგომ ნათელში. მაგრამ რა იქნებოდა სიყვარული თუ მარტო ღმერთის თავისთვის სჭირდებოდა ეს ყველაფერი, და საოცრება ის არის, რომ ღმერთმან ეს თავისი ნათელი, თავისი მადლი, თავისი ხელთუქმნელი ნათელი, რომელიც ყველაფერზე მნიშვნელოვანია, ყველაფერს გამსჭვალავს, ის მისცა ადამიანს. ადამი ცხოვრობდა ამ ნათელში. ადამი საზრდოობდა მადლითა სულისა წმინდისათან. და დაეცა ადამი, დაკარგა და დაარღვია ღვთისმსოვილი პირველი სამოსი მისი და შეიმოსა თალხი ფერებით, შეიმოსა ცოდვით, შეიმოსა დაცემით. და მას მერე ადამიანები, როცა დაკარგეს ეს ნათელი, მას მერე დედამიწაზე არა სიხარული, არამედ ტანჯვა გამეფთა. დაეცა ადამი და საჭიროა მეორე ადამი, რომ ისე მოიტანოს ეს ნათელი. ისე მოიტანოს ღვთაებრივი მადლი. და მეორე ადამი არის მაცხოვარი, რომელმაც აღადგინა კანონზომიერება თაბორის მთაზე. ეს არის ნიშანი იმისა, რომ დაბრუნდა, შერიგდა ღმერთი ადამიანთან, ადამიანი ღმერთთან და დაბრუნდა ის ნათელი, რომელიც მან დაკარგა. ამიტომ მაცხოვრის მოსვლის შემდეგ კაცობრიობა თუ მანამდე იყო ერთი საწყისი, ეს იყო ადამის საწყისი, აქედან აღმოცენდა კაცობრიობა, ეს იყო რომელიც შემდეგ გაფუჭდა დალპა ეს საწყისი და ვეღარ აღმოაცენებდა საღვთო ყლორტს. მეორე საწყისი არის ქრისტე, რომელიც არის განახლებული, ცოცხელი, ჯამრთელი ძირი. ამიტომ კაცობრიობა ორ ნაწილად იყოფა. ერთი რომელიც ეფუძნება ადამს, ეს არის განუახლებელი, ავადმყოფ სნეულ ძირზე ამოსული კაცობრიობა, ყველა რელიგია, ყველა ფილოსოფია, ყველა რომელიც არ ეფუძნება ქრისტე მაცხოვრის მადლს, ყველა ეფუძნება ადამის საწყის და ყველა ადამის ტანჯვას, ცოდვას, სიკვდილს ღებულობს აი ამ საწყისიდან. და ის ვინც განახლებულია ქრისტეში, ის ეფუძნება ქრისტეს მარად ცოცხალ საწყის,
ეს არის განახლებულიერი და ყველა ქრისტიანის აქვს იმის შესაძლებლობა, რომ დაიფუძნოს ახალ საწყის, ეს არის ქრისტე მაცხოვრის, მადლმოსილ საწყის. ამიტომ შეგვიძლია სამართლიანად ვთქვათ, რომ ქრისტიანები არიან ძენი ნათლისანი. იმიტომ რომ მათი მოძღვრება აძლევს მათ ნათელთან თანაზიარებას. მაგრამ ყველა ქრისტიანია ძენათლისა? ვის შეიძლება უწოდოთ ნათლის ძე? და პავლე მოციქული ამბობს, ვისაც აქვს სული ქრისტესი და შემდეგ დასძენს. უკვე თუ ვინმე სული ქრისტესი არ აქვს, იგი არ არის მისი. ესე იგი, ვისაც ქრისტეს სული არ აქვსო, ის არ არის მისიო. ის არ იქნება ნათლით შემოსილი. ის არ იქნება განახლებული კაცობრიობა. ის არ დაეფუძნება ქრისტეს საწყის. ის ისევ ადამის მკვდარ, მომაკვდავ სნეულ საწყისზეა ამოცენებული. და რა არის ქრისტეს სული? და პავლე მოციქული ასევე დაძენს, ქრისტეს სულია მშვიდობა, სიხარული, სიყვარული, სულძელება, მოთფინება, ღვთისმსახურება, სიკეთე, წყალობა, მიტევება. ეს არის სული ქრისტესი. ეს განაახლებს ადამიანს. და ჩვენ ხედავთ, რომ ხშირად და უმეტეს შემთხვევაში ეს სული არ აგვაქვს ჩვენ. და ამიტომ მთელი ცხოვრება ქრისტიანის, მთელი ცხოვრება ეს არის მცდელობა ფერისცვალებისა. მცდელობა, რომ შეიცვალოს, ფერი იცვალოს ადამიანისგან ქრისტემდე. რათა შეცვალოს მისი დაცემული ბუნება, ბოროტება სიკეთით, ურწმუნოება სარწმუნოებით, ცოდვა მადლით და მთელი ცხოვრება ეს არის ფერისცვალება. მთელი ცხოვრება, ქრისტიანის ცხოვრება უნდა იყოს დინამიკა. დინამიკა არ უნდა წყდებოდეს სწრაფვა ნათლისაკენ, სწრაფვა ზეცისაკენ, სწრაფვა სულიერისაკენ, სწრაფვა ამაღლებულისაკენ. ეს არის ქრისტიანთა მთავარი მიზანი, მთავარი ლოზუნგი, მთავარი მისწრაფება. სწრაფვა ქრისტესკენ, რათა შეიმოსოს სული ქრისტესი, გონება ქრისტესი, მადლი ქრისტესი და ნათელი ქრისტესი. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაკურთხოთ და ღმერთმა მოგცეს ძალა, რომ შევძლოთ ნელ-ნელა ჩვენი ცხოვრების ფერისცვალება და შევიმოსოთ ძველი კაციდან ახალი განახლებული ქრისტეს მადლი და ქრისტეს წყალობა.